მოგესალმებით, მივესალმები გიჩტივის ინტერნეტ და ტელემაყურებელს. დღეს ჩემთან სტუმრად არის დეკანოს პეტრე კოლხი. მოგესალმებით მამაო. მოგესალმებით. მადლობას გიხდით სტუმრობისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ საინტერესოდ. დიდი მადლობა პერიქი ჩემთვისაც. ვფიქრობ საინტერესო იქნება თქვენთან სტუმრობა. მადლობა. ჩვენ როგორც იქნება გამომდინარე, რომ სასულიერო ხართ ქრისტიანობაზე მინდა ვისაუბროთ თქვენთან. და ქრისტიანობასა და თავისუფლებაზე. ზოგადად რომ გავმარტოთ, არის თუ არა ეს ორი რამე, იყო ქრისტიანი და იყო თავისუფალი ადამიანი, შეუთავსებელი ერთმანეთთან. ან თუ შეთავსებადია ესენი ერთმანეთთან. ზოგადად, ისე დავიწყოთ, პირველი კითხვა იქნება, ანუ როგორ გესმით თქვენ თავისუფლება, რას ნიშნავს თავისუფლება? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის და მადლობა ამ გადაცემისთვის. თუმცა ამის გამოც შეიძლება ძალიან ბევრი განმეკითხავდეს, რატო ზის თქვა გირჩის ოფისში სასულიერო პირი და რატომ საუბრობს. სწორედ ეს არის ჩემთვის თავისუფლება. ოფისემ ტელევიზია ტელევიზია იგივეა მათთვის. ხო, ერთი და იგივეა აბსოლუტურად. როცა გირჩია საუბარი, საუბარია იმაზე, რომ არანაირი შეხება და ურთიერთობა არ უნდა კონდეს გირჩელებთან. მაგრამ ეს პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის მართლმადიდებლობასთან და ქრისტეს მოძღვრებასთან, იმიტომ რომ ქრისტიანობა და ქრისტე ნებისმიერ ადამიანთან პოულობს საერთო ენას და გამოსავალსაც. რაც შეეხება ქრისტიანობას და თავისუფლებას, ფიქრობ რომ ქრისტიანობა და ზოგადად ქრისტე, ეს არის თავისუფლების სიმბოლო ჩემთვის. ამიტომაც მომინდა ყოფილიყავი ქრისტიანი შინაგანად, ამიტომაც მომინდა ყოფილიყავი სასულიერო პირი, იმიტომ რომ ქრისტე და ქრისტიანობა კლასიკური გაგებით, წმინდა გაგებით ჩემთვის ასოცირდება თავისუფლებასთან, რადგან ნებისმიერი ადამიანი შეიძლება იყოს თავისუფალი, რომელიც საკუთარ თავზე მაღლა დგას. და ამის მაგალითი შეიძლება ქრისტე და ამის მაგალითი შეიძლება ქრისტიანობა და ჩემთვის მაგალითი შემიძლია მოვიყვანო წმინდა წერილიდან ზაქე. მებაჟი ზაქე, რომელიც ადის ლეღვის ხეზე, ავიდა ზაქე ლეღვისულელსა, როგორც წმინდა წერილი იუწყება და მას სურს, რომ იხილოს ქრისტე. და ის ავიდა ლეღვის ხეზე და ექიდან გახედა ქრისტეს. ტანად მორჩილი იყო, ტანად დაბალი იყო, ზაქე სახარება იუწყება და იმიტომ რომ მას ქრისტე ეხილა, ავიდა ლეღვის ხეზე. ოღონდ ეს არის ალეგორია აბსოლუტურად. ლეღვის ხეზე ავიდა ზაქე, ეს ნიშნავს იმას, რომ ის საკუთარ თავზე მაღლა ავიდა, გათავისუფლდა მისი ვნებებისაგან, ადამიანური სისუსტეებისაგან და შემდგომ გახდა იგი ღირსი, უფრო დიდი თავისუფლება მიიღოს და უფრო დიდ თავისუფლებას ეღირსოს და ეს არის ქრისტე. ეს არის ქრისტიანობა და უთხრა ქრისტემ, ჩამოდი, მე დღეს შენს ოჯახში შევალ. ეს ნიშნავს იმას, რომ მას ქრისტე უკვე ეწვია, ჯერ შიგნით და შემდგომ ოჯახში. იმიტომ რომ თუ ადამიანს შიგნით არ ყავს ქრისტე და თუ ადამიანმა შინაგანად არ იგრძნო რა არის თავისუფლება, ჩვენ რაც არ უნდა სლოგანებით გამოვიდეთ, რომ მე მინდა ვიყო თავისუფალი, მონურ საზოგადოებაში ადამიანი თავისუფლებას ვერასდროს ვერ მიაღწევს. ადამიანი თუ შინაგანად არ არის თავისუფალი და თუ მას არ ესმის რა არის სინამდვილეში თავისუფლების არსი, ის თავისუფალ საზოგადოებას ვერ შექმნის. ყველაზე დიდი თავისუფლება ჩემთვის არის საკუთარი თავისუფლობა, საკუთარ სისუსტეებზე მაღლა დგომა და გათავისუფლება იმ ობნებებისაგან, რომელიც შენს პიროვნულ ღირსებებს გაკარგვინებს. და როცა უკვე ხარ ამ სიმაღლეზე, შენ უკვე ხარ თავისუფალი და დაზომბირებული, დამონებული საზოგადოების არგეშინია, რომელიც ვითომ ქმნის თავისუფლებას, რომელიც ვითომ გასწავლის თავისუფლებას და სინამდვილეში არის ფსევდოლიბერალიზმში გადავარდნილი, ფსევდოთავისუფლებაში გადავარდნილი და ყველაფერს დამახინჯებულად გაწვდის. და როდესაც ამ ყველაფერს შენ ნამდვილი თავისუფლების არსით უპირისპირდები, უკვე ძალიან ძნელია შენი კონტროლი და პირიქით, უკვე შენი ქითასწავლის ხვას თავისუფლებას. ეს სხვა საკითხია, რამდენად მიიღებს და რამდენად გაიგებს ნამდვილი თავისუფლების არს. მაგრამ ადამიანი, რომელიც რაღაცაზე მიჯაჭულია, რაღაცაზე დამოკიდებულია, რაღაცას ვერ ელევა, ის ვერასდროს ვერ იქნება თავისუფალი. ქრისტიანობასაც, რელიგიასაც კი თუ დამახინჯებულად ეპოტინები, შენ ქრისტიანი რელიგიის მიმდევარი ვერ გახდები, იქნები ფანატიკოსი,
იქნები ხიბლში და ერთ მშვენიერ დღეს საბოლოოდ შეიძლება ღმერთზე და რელიგიაზე უარი თქვა, იმიტომ რომ არასწორი დოზით მიიღე, არა ჯანსაღი დამოკიდებულებით მიიღე ეს ყველაფერი და უბრალოდ ამ ყველაფერში როგორც შენ დამახინჯდი, ისე შენი წარმოდგენებიც არის დამახინჯებული და ამ მახინჯ რელიგიას აწვდის საზოგადოებასაც და ბუნებრივია, ვისაც ესმის რა არის ნამდვილი არსი სარწმუნოების, ის მახინჯ რელიგიას თავისთავად ცხადია ვერ მიიღებს და შესაბამისად ვინც ქრისტიანობას ვინმე ამატებს ან ააკლებს, ეს არნიშნავს იმას, რომ ის ნამდვილი ქრისტიანობა და ის მე უნდა მივიღო. ჩვენ ქრისტიანობა უნდა გვესმოდეს ისე როგორც ის წმინდა წერილში ამოთხრობილი და რისთვისაც მაცხოვარი ჯვარს ეცვა. და რაც ჩვენ მოგვაწოდა და რაც გვასწავლა, ამის იქით ნებისმიერი ეგრეთ წოდებული ქრისტიანობა არის მახინჯი წარმონაქმნი და ზოგადად სიმახინჯე ჯანსაღს ვერასდროს ვერ შექმნის და ჩამოაყალიბებს. მადლობა. აა მაინტერესებს აი ეს ჩვენ ხშირად ვისმენთ ხოლმე რომ ქრისტიანი ქრისტიანული მოტივებით ნაკარნახევ ბევრ ძალადობაზე აღარ მოგვცა საუბარი. საუბარი მაქვს შეზღუდვებზე. ეს ეს ედგვარი ძალადობა. მაგალითად შეზღუდოთ რაღაცა, იმიტომ რომ ქრისტიანობაში ეს არცერია და ამას ხშირად მოითხოვს ხოლმე საპატრიარქო, ხშირად მოითხოვენ ხოლმე ამას სახელმწიფოსგან. მაგალითად ჩვენ გვახსოვს სიტყვაზე მაგალითი ხარ რაც გამახსენდა პირველი, ეს არის მარიხუანას ლეგალიზაციასთან დაკავშირებით. რომ უნდა აიგზალოს, უნდა შეიზღუდოს, რომ მაგალითად ისევ იყო სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაზე რელიგიური უზნობების შეურაცხყოფის შესახებ და იყო ესეთი კონფლიქტის ინიციირება მოხდა პატრიოტთა ალიანსის მიერ და საპატრიარქოს ლობისტი იყო ამ კონფლიქტის. აი ესე ხელოვნურად შექმნილი შეზღუდვები შექმნის თუ არა ქრისტიანულ ესე ვთქვათ ფუნდამენტს, იმიტომ რომ მე ესე მესმის რომ შენ რაღაცა უნდა არ უნდა გააკეთო იმის გამო რომ შენ შეგიძლია და ამას არაკეთებ, მაგრამ თუ შენ ამას გიჭერენ და დაჭერის გამო არაკეთებ, მაშინ რა კავშირია ამას ქრისტიანობასთან? მე ვერ ხვდები რაღაცა თუ ცოდვის აკრძალვა. ქრისტეს ეკლესია ვერასდროს ვერ გაუწევს ცოდვას დემონსტრირებას. ეს აქსიომაა. ქრისტეს ეკლესია ვერასდროს ვერ იტყვის ცოდვა დააკანონეთ. ქრისტეს ეკლესია ვერასდროს ვერ დაუჭერს ხარს უზნეობას და ამორალიზმს. აქ საკითხი ასე კი არ უნდა დავაყენოთ, ჩვენ ქრისტეს ეკლესია რას გვიკრძალავს, ჩვენ საკითხი ასე უნდა დავაყენოთ, რას ვუკრძალავთ საკუთარ თავს? მე რაც არ უნდა ამიკრძალოთ თქვენ, თუ ის ჩემს ინტერესებში წინააღმდეგობაში მოდის, მე ჩემს თავს ვერა ვუკრძალავ და ამ შემთხვევაში თქვენ ჩემთვის მოძალადე იქნებით. ამიტომ თუ ადამიანმა საკუთარ თავს თვითონ არ აუკრძალა ის რაც მისთვის მიუღებელია და ამისთვის მუდმივად დაუჭერდა ჩვენ გვერდით ვიღაც, ვინც შეგვახსენებს რა არის ჩემთვის მიუღებელი და მისაღები, ბუნებრივია ის ჩემთვის იქნება მოძალადე და მე ვიქნები ძალადობაში და ვიქნები ძალადობის მსხვერპლი, რაც არ უნდა სწორად მეუბნებოდეს. მე უნდა მივიღო ის გადაწყვეტილება და ჩემში უნდა მომდინარეობდეს შიგნით იმის მზაობა, რომ მე რაღაცაზე ვამბობ და არა კანონის მიერ და არა კანონის მიერ ძალისმიერი მეთოდებით. იმიტომ რომ ჩვენ გავიხსენოთ ბიბლიიდან, როდესაც ადამს აეკრძალა ხეცნობადისა, სწორედ მაშინ მიიღო ხეცნობადის ნაყოფი, მაშინ მიიღო ღმერთმა მას თავისუფლების ნება მისცა, მთელი სამყარო მისცა, მთელი ედემის ბაღი მისცა. როგორ ფიქრობთ, ღმერთს დაენანა ადამისთვის ცნობადის ხე? თუ კი მთელი სამოთხე ღმერთის ადამიანის იყო, მაშინ ცნობადის ხე ერთი ხე რა გახდა? ეს არ იყო არც ვაშლი და არც მსხალი, ეს იყო თავისუფალი ნების გამოხატულება, რამდენად დაიცავდა ერთადერთ მცნებას ადამი და სადამდე გაწდებოდა მას მისი თავისუფალი ნება. არ დაიცვა, მაგრამ ამის პრევენცია ღმერთს არ მოუხდენია. არა, მაგრამ ნახეთ რა მოხდა, მან დაკარგა სამოთხე, მან დაკარგა ედემის ბაღი, იმიტომ რომ ერთადერთი მცნება არ შეასრულა. მნიშვნელოვანია ძალიან. ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მოპატეთ დავაზუსტებ კითხვას. ანუ ღმერთს ხო შეეძლო, თუ ჩვენ ვაღიარებთ რომ ღმერთი ყოველ ცოდნია და ყოველ შეეძლია ღმერთი, თავისთავად ცხადია ღმერთს დაშობა ექნებოდა გარდაუვალია რომ შეიძლებოდა ადამს ეს არ დაეცო ეს ცნება და რაღაცა ამ თავისუფალი ნება ესე რომ ვთქვათ გამოევლინა და გამოიყენა
გაეყნებინა არასწორი მიმართულებით დავუშვათ, მაგრამ ამისი პრევენციაც კი არ მოახდინა ღმერთმა. მან სასწორზე ასეთი მნიშვნელოვანი რაღაცი და 60 ედემის დაკარგვა, მაგრამ თავისუფლების უფრო მაღლა დააყენა ვიდრე ხეცნობადის. ამით უნდა გამოვლენილიყო ადამიანის თავისუფალი ნება. ცხადია. ის რას მოიმოქმედებდა საკუთარ თავში, ღმერთმა ყველაფერი იცოდა, მაგრამ ადამიანს უნდა სწოდნოდა რამდენად ერთგული იქნებოდა ღვთის მცნების და მისი თავისუფალი ნება რის უფლებას მისცემდა, რის უფლებას არ მისცემდა. ეს არ არის ტრაგედია, როცა ადამიანი სწოდავს. ტრაგედია ის არის, როცა ადამიანი ცოდვაში იმყოფება, ცოდვის ტკბობაშია და ცოდვიდან არ უნდა გამოვიდეს. ტრაგედია ის კი არისო, რომ ხეცნობადისა მიიღო ადამმა. ტრაგედია ის იყო, ბუჩქებში ჩაიმალა და როდესაც ღმერთმა მოუხმო ადამ სათხარ, ღმერთმა რიცოდა რომელი ბუჩქის უკან იმალებოდა ადამი. ამით ღმერთმა მოუწოდა ადამ, შეხედე სადამდე დაეცი, შეხედე რა მდგომარეობაში ხარ და ამით ეს ხდისნებით ისევე არა ნახეთ, ხდისნებას ადამიანის ნება ერწმის. მარტო ხდისნებით რო ვიცხოვრო, მაშინ სად არის ჩემი თავისუფალი ნება? ხდისნებით ვიცხოვრო, დაშვებით, ან დაშვება და არა ნება. კი ბატონო, და დაშვებით, როდესაც მოხდა ეს, ნაცვლად იმისა, რომ ადამ საკუთარ თავში ისევ თავისუფალი ნებით აღმოეჩინა ძალა, ვისულიყო ღმერთთან და ეთქვა, იცი რა, მე შევწდი და შენი ერთადერთი მცნება ვერ შევასრულე, კაცობრიობის განვითარების გზა სხვა მიმართულებით წავიდოდა და მან რა გააკეთა, იცით, და რა არის ტრაგედია? გადაბრალება. შენმა შექმნილმა ქალმა შემაცდინა მე. ამ დროს აბრალებს ევას და აბრალებს შემოქმედს, ღმერთს. აქ რა მოხდა? ის უსუსური, უძლური აღმოჩნდა იმ საკუთარი ცოდვის წინაშე და ნაცვლად იმისა, რომ ეთქვა, ღმერთო, მე შენს გარეშე უძლური ვიყავი. როგორც ეს პეტრე მოციქულმა გააკეთა, როდესაც ზღვაზე გადიოდა და ღმერთმა უთხრა, წამოდიო სანაპიროზეო და მე შენთან მინდა ვუფალო და ნავიდან გადმოხდები და წამოვალ ფეხით, მინდა გავიდეო. პეტრე მოციქული ვიდრე ქრისტეს თვალებში უყურებდა, ის ზედაპირზე თავისუფლად მიდიოდა. როგორც კი თვალები აარე და ქრისტეს ჩაძირვა დაიწყო, ეს ნიშნავს იმას, რომ ღმერთს, როგორც კი თვალი აარე და ადამმა და დაიმალა ბუჩქებს მიღმა, ის უკვე იძირება თავის თავში, ანუ თავის ცოდვაში და მას არ ეყო ძალა, რომ ეთქვა, იცი რა, ღმერთო, მე სუსტი აღმოჩნდი და მაპატი არა. თუმცა ამის მიუხედავად ღმერთმა თავისუფალი ნება არ შეუზღუდა. არ შეუზღუდა არასდროს. რა შეიძლება და მოყოლოდა? ქრისტიანობა ჩემთვის უნივერსალური რელიგია, იმიტომ არის და ქრისტე იმიტომ არის ჩემი ღმერთი, რომ თავისუფალ ნებას არ მიკრძალავს, არ მიზღუდავს თავისუფლებას. მაგრამ შეიძლება მე ამ თავისუფლებაში ადამიანური სისუსტეებიდან გამომდინარე ბევრი შეცდომა დავუშვი ცხოვრებაში, მაგრამ ამ შეცდომაში არ უნდა ვიცხოვრო. ეს უნდა იყოს ჩემი თავისუფალი ნება, რომ იქ კი დავუშვი შეცდომა, ვიხმია გძალული ნაყოფი, წავიმტრიე კისერი, მაგრამ არ ნიშნავს იმას, იუდა ისკარიოტელივით ხეზე ავიდა და თავი ჩამოვიხრჩო. არა, კიდევ უფრო მაგარი ტიპი უნდა ჩამოვყალიბდე ჩემს თავში, რომ ჩემს სისუსტეებზე ავმაღლე და ვაღიარო, იცი რა, მე შევწდი, მე შეცდომა დავუშვი, მე ცოდვა ჩავიდინე და მივიდე ღმერთთან და ვთქვა, ღმერთო, მე შენს გარეშე უძლური ვარ და არც ერთი ნაბიჯის გადადგმა არ შემიძლია სწორად. ეს უნდა იყოს თავისუფლების სიმბოლო და არა ის, რომ მე ყველაფერი გავაკეთო დღეს, რისი სურვილიც მაქვს. მაშინ მე არ ვიქნები ადამიანი, როგორც არისტოტელე იტყვის, მე ვიქნები სოციალური ცხოველი და სოციალური ცხოველი ადამიანისგან იმით განსხვავდება, რომ ადამიანს აზროვნების უნარი გააჩნია და მან უნდა აღიარო საკუთარ თავში, სად გადადგა სწორი ნაბიჯი და სად შეცდა. მე ვფიქრობ, ეს არის ფორმულა თავისუფლების, ჯანსაღი თავისუფლების, თავისუფლად მოაზროვნე ადამიანის, როცა ის იტყვის, რომ იცი რა, ეს შეიძლება იყოს შხამი, ვაღიარებ, რომ ეს შხამია, მაგრამ მე მომწონს ეს შხამი და ამ ეტაპზე მივიღებ ამ შხამს. ეს იქნება მაგარი ნაბიჯი და არა ის, რომ მე შენ დამიმტკიცო მიუხედავად იმისა, რომ იცი რომ ამაში შხამია ჩასხმული და მოთავსებული, მაგრამ მიმტკიცო, არა, ეს შხამი არ არის, ეს არის უგდავების წყალი. ამ დროს მეც მატყუებ და მე რატომ მატყუებ? იმიტომ რომ პირველ რიგში თავს იტყუებ. და აქედან გამომდინარე, თუ აგიგზალებ შხამის მიღებას, თუ ამიგზალებ შხამის მიღებას, მე დავსვამ კითხვას აუცილებლად, რატომ?
შეიძლება ვიღაცისთვის შხამი ვიღაცისთვის მაცხოვნებელი იყოს. ამიტომ ვამბობ, ეს არის ძალიან ინდივიდუალური. ყოველას გზა ერთნაირი არ არის. იმიტომ არის ნებისმიერი ადამიანი არის ცალკე მიკროსამყარო. შეიძლება ვიღაცისთვის მგდლობა მაცხოვნებელი იყოს, მაგრამ ვიღაცისთვის წარსაწმედელი იყოს. ამიტომ ყველა ჩვენგანმა ზუსტად ის ჯვარი უნდა ვიტვირთოთ, რაც გვაცხოვნებს, რაც სწორ გზაზე გაგვიყვანს, რაც ჩვენთან ერთად ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებს, შვებას, ნუგეშს, შინაგან თავისუფლებას მოუტანს. კულტურა ინდივიდუალურ პასუხისგებლობას აბსოლუტურად, იმიტომ რომ ღმერთი ერთია, მაგრამ ღმერთთან მისასვლელი გზა იმდენია, რამდენიც ადამიანი არსებობს. ცხადია, ჩვენ ვისაუბრეთ შემოსვლამდე, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი პირადული, ყველაზე ინტიმური, რაც შეიძლება ადამიანს გააჩნდეს, ჩემს აზრით არის კი ბატონო რელიგია და მისი დამოკიდებულება მიღმიერ სამყაროსთან და შეთქოში. თქვენ ესეთი ფრაზა ჩამრჩა, ესე გონებაში რაც თქვით, რომ კი შეიძლება მე ხა შევწდე, მაგრამ უფრო მაგარი ტიპი რო ვიყო, რაღაცნაირად ესეც საჭიროა და მე გავახსენდა ერთი ბიბლიიდან ერთი წმინდადება, არ არის კაცი რომელიც ცხონდეს და არ ცხონდეს. აი ეს რას ნიშნავს და რო გავმარტოთ ჩვენ მაყურებელს. ნებისმიერი ადამიანი რომელიც საკუთარ თავშია გამოკეტილი და ჩვენ ვიცით რომ სულის ყველაზე დიდი საკანი არის ჩვენი სხეული და ვიდრე სხეულში ვართ ჩვენ ცოდვაში წიფლობით გვინდა არ გვინდა ეს მექანიკურად ხდება თანამონაწილე ხდებით ამ ცოდვის შეიძლება რაღაც ცოდვებისგან თავი შეიკავონ რა მთლიანობაში ჩვენც ადამიანები ვართ და კაცთა მოდგმა ვიდრე აღსასრულამდე ვიდრე სინანულამდე და საბოლოო ამ ქვეყნიდან გასვლამდე ცოდვის თანამონაწილე ხდება და აქედან გამომდინარე ჩვენ რაც არ უნდა სწორად ცხოვრობდეთ, რაც არ უნდა ეკლესიური იყოს ჩვენი ცხოვრება, რაც არ უნდა ვიყოთ მსაუბაში, რომ ვიყო ამხსარებელი, მაზიარებელი და ასე შემდეგ, ადამიანის ბუნება ცოდვისკენ არის მიდრეკილი. და ვიდრე ცხონებამდე, რაც არ უნდა მოწესრიგებულები ვიყოთ და დავარცხნილად ვიცხოვროთ, არ არის კაც რომელიც ცხონდეს და არ შესწოდოს, შეუძლებელი ადამიანმა არ შესწოდოს. შეუძლებელია ქმედებით ვერ შესწოდოს, მაგრამ შესწოდოს გამოხედვით, შესწოდოს ფიქრით, შესწოდოს აზროვნებით, მაგრამ ყველაზე მაგარი იცით რა არის? როდესაც ადამიანი ცოდვის მორევშია, მაგრამ მას თავისი ნებით არა ემოციის დონეზე, იმიტომ რომ იმ წამს ის დამყაყებულია იმ ცოდვით და ამ წამს არ უნდა ცოდვა. ემოციის დონეზე ხვალ შეიძლება იგივე ცოდვა მომდეს, არა, არამედ აზროვნებით, გული გონიერით იტყვის იმ ცოდვაზე უარს, იქიდან რომ ამოვა. ეს არის ყველაზე მაგარი მდგომარეობა ადამიანის და არა ის, როცა ადამიანი მევა ფორთხვით ეკლესიაში, ემოციის დონეზე იტყვის ცოდვაზე უარს და ეშინია ჯოჯოხეთის და ამიტომ არ დავიწვა ჯოჯოხეთის ცეცხლში და ამიტომ ვნანობ. არა, ეს უკვე ანგარება. შენ სამოთხე გინდა და ამიტომ ვნანობ ცოდვას. არა, ცოდვა სამოთხის გამომარტო არ უნდა ინანო. ცოდვა იმის გამო უნდა ინანო, რომ შენი სული ქაოსშია. ეს არის ჯოჯოხეთი. და არა ის, რომ საადღაც ჩრდილოეთში თუ სამხრეთში მე ჯოჯოხეთი მელოდება. ჯოჯოხეთი არ არის მდებარეობა. ჯოჯოხეთი არის სულის მდგომარეობა და მე როდესაც ჩემი სული ჯოჯოხეთს განიცდის, ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს მე რა ცოდვას ჩავედენ? ბევრი ცოდვას იმიტომ არ ჩადის თვალხილულად, რომ ადამიანური აზროვნების ეშინია და საზოგადოებრივი შეხედულების, აი იმანის შეცდომა დაუშვა. ამ დროს შიგნით წდება ბოღმით, ერთი სული აქვს, აკრძალული ნაყოფი გასინჯოს. ამ ტიპის ადამიანი ვერასდროს ვერ იგრძნობს რა არის ჭეშმარიტი თავისუფლება და ჭეშმარიტი ღმერთი, რადგან ღმერთი და ღმერთის მიერ ბოძებული აბსოლუტური თავისუფლება, ეს არის გონი, ეს არის აზროვნება. ჯანსაღი გონის, ჯანსაღი აზროვნების გარეშე შეუძლებელი ადამიანმა თავისუფლებას მიაღწიოს. შეუძლებელი ადამიანმა საკუთარ თავში ღმერთი მოიპოვოს, იმიტომ რომ ღმერთს ჭირდება შინაგანი ცოდნა და არა წიგნის კითხვა. ღმერთს ჭირდება შინაგანი აზროვნება, შინაგანი გონება, შინაგანი თავისუფლება. მონურ სულში ადამიანი აბსოლუტურ თავისუფლებას ღმერთის სახელით ვერასდროს ვერ მიაგნებს და მის კლასიკური ნიმუში ისევ ძველი აღთქმა, როდესაც ებრაელი ერი 40 წელი დაბოდიალობს ეგვიპტის უდაბნოში,
40 წელი არ ჭირდებოდა ეგვიპტის მიწიდან ისრაელის მიწამდე გადასვლას, მაგრამ იმდენი წელი ამიტომ დადიოდნენ, რომ ვნებებში იხრჩობოდნენ, ცოდვებში იყვნენ და ყველაზე მთავარი შინაგანად იყვნენ მონები, მონურ ფსიქოლოგიას ვერ გაექცნენ. აი შინაგანად მონობა, აი ნახეთ, მე ესე დავიწყე ჩემი კითხვა მოპატეთ. იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ მე ეს მგონია, რომ ღმერთი არის თავისუფალი ადამიანების ღმერთი და არა მონების ღმერთი. მონების ღმერთი აყავ, მონებს ყავთ რაღაც ბატონი, იმპერატორები. კი ბატონო და ბელადები. ეხლა ნახოთ, თავისუფალი საზოგადოებო რა გავშევქროთ? გავშევქროთ. ან თავისუფალი ადამიანები და ინდივიდუალური თავისუფლებას მოვახციოთ. ან მე თქვენ წეღა მე მგონი სწორად გავიგე დავითახმეთ იმაში, რომ სახელმწიფოს მიერ ძალისმიერად და კანონების აკრძალვის დონეზე ეს არ მოხდება. ეს არის, იმიტომ რომ კიდევ უფრო მეტი ინტერესი გაჩნდება. კი ბატონო, ეს არის ინდივიდუალური. რაც აკრძალულია, ის მაინტერესებს. შეიძლება რომც არ დამაინტერესოს, მაგრამ რომც არ გავაკეთო, მე ხო ვერასოდეს გავიგებ, მე ვარ თუ არა, მაგალითად, კი ბატონო, ქრისტიანი ვარ თუ არა, თავისუფალი ვარ თუ არა. რა რამის რატო არ ვაკეთებ? ხო, იმიტომ არ ვაკეთებ თუ მე მეშინია თუ უბრალოდ გააზრებული მაქვს, რომ არ შეიძლება და შეიძლება თავისუფლო ხო მოიაზრებს იმასაც, რომ შეიძლება დავაშავო, შემეშალოს, მაგრამ ამაზე ვისწავლო მე და ამაზე ავმაღლდე, ცოდვაზე ავმაღლდე და უშოთ. აი მაინტერესებს ჩვენს რამდენად პასუხობს აი ამ გამოწვევებს ახლა რაზეც ჩვენ საუბრობდით, ის ეგრეთ წოდებული, ესე ვიტყოდი ალბათ, ნუ სასასულიერო ელიტა თუ როგორ საპატრიარქოს მაღალი სამღვდელოება, რამდენად პასუხობს ზოგადად ჩვენ დღეს ინსტიტუტი, როგორც საპატრიარქო და მე მიჯნავ ხოლმე ყოველთვის ეკლესიასა და საპატრიარქოს. ეს კი ეს ნუ ქრისტეს ეკლესია სოფლიოში. კი ბატონო. საპატრიარქო მაინც ეროვნული წარმონაქმნია და ადმინისტრაციული ერთეულია. ხო, რამდენად მუშაობს, ფუნქციონირებს იმისთვის, რომ აი ჩვენაც ვისაუბრეთ, თქვენაც ისაუბრეთ, აი ესე რომ მოხდეს. მე იმიტომ არ მოვსულ ვარ ნიკა. დიახ. ეკლესიაში რომ საპატრიარქო მომცეს მითითება, სწორად ვიპოვნო ღმერთი. მე ვინმეს მითითები ღმერთი რო ვიპოვნო, ნიშნავს იმას, რომ მე ღმერთიც დავკარგე და საკუთარი თავიც. მე იმიტომ არ ვარ სასულიერო პირი, რომ იძულებული ვარ სასულიერო პირი ვიყო. არამედ იმიტომ, რომ მე ამ გზით გადავწყვიტე ქრისტეს ძიება და ვფიქრობ ეს ყველაზე მართებული და სწორი გზა იყო ქრისტესთან. მე არ მაინტერესებს რომელიმე ადმინისტრაციული ერთეული სწორად ხედავს თუ არა ქრისტეს. ჩვენ საზოგადოებრივი აზროვნებით ინდივიდები ვერ ვცხონდებით. ჩვენ ინდივიდუალურად უნდა ვცხონდეთ, ჩვენ ერთი დავიბადეთ, ერთი დავდივართ დედამიწაზე, რაც არ უნდა ბევრი ახლობელი ოჯახის წევრი და მეგობარი გვყავდეს და ერთი უნდა გარდავიცვალოთ და ერთმა უნდა აგოს მერთის წინაშე პასუხი. მე ჩემს თან გამოვაგე პასუხს. მე მთელი ჩემი ცხოვრება სულ იმას ვნატრობ, სულ იმას ვცდილობ, რომ სწორად გავიგო ღმერთი. და დანარჩენ ადამიანებსაც, ვინც გარშემოა, სწორად მივაწოდო ღმერთი, ვინც მეკითხება ეს ღმერთი. მაგრამ მე როდესაც თქვენ მეკითხებით, ასე ფიქრობენ საპატრიარქოში, მე პასუხობ ძალიან მარტივად და თამამად. მე არ მაინტერესებს როგორ ფიქრობთ. კარგი, ასე შეიძლება თქვენ კონკრეტულად არ გაინტერესდეთ, მაგრამ პრობლემა რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომ რაღაცა თუმცა გულსადკენია, რომ ეს პრობლემა დგას. ხო, ანუ ეს იმიტომ რომ ამის თანამონაწილე ხდებით მესმის, მაგრამ იცით რა არის ქრისტეს ეკლესია, როგორც ყველაზე ცოცხალი ჯანსაღი და ყველაზე მებრძოლი ორგანიზმი, ყველაზე მეტად მთელი მსოფლიოს მასშტაბით მაშინ ძლიერდებოდა, როცა მას ბრძოლა ჰქონდა. ხადია. ყველაზე მეტად მაშინ გაძლიერდა ქრისტეს ეკლესია, როცა დიოკლეტიანე ებრძოდა ქრისტიანობას. მაგრამ ყველაზე შემზარავი საყურებელი ის არის, როდესაც ქრისტეს სასულიერო პირები ებრძვიან. იმიტომ რომ დიოკლეტიანეს არ ჰქონდა ამბიცია ქრისტიანი იყო. მაგრამ სასულიერო პირების ბრძოლა რას ნიშნავს ქრისტეს წინააღმდეგ? მე თუ სახარება, თუ ქრისტეს მოძღვრება არასწორად მესმის, მე როგორც სასულიერო პირი ქრისტეს პირველი მტერი ვარ. იმიტომ რომ ჩემი მოძღვრება ქრისტიანობის დგას სიყვარულზე და მიტოვებაზე. როდესაც მოციქულები ქრისტეს ეკითხებიან, რა არის ყველაზე მთავარი მცნება? გიყვარდეს მოყვასი შენი და გიყვარდეს მტერი შენი. ეს არის, რა თქმა უნდა, ეს არ უარყოფს იმ მცნებას, რომელიც მოსე წინასწარმეტყველმა სინას მთაზე ჩაწერა ქვის სტელაზე, რომელიც ღმერთმა უკარნახა, მაგრამ
ყველაზე მთავარი ცნება სიყვარულია, ქრისტე გეუბნება. თუ კი სასულიერო პირსანუ მამა პეტრეს ამ შემთხვევაში ნიკას მიმართ, იმიტომ რომ ის გირჩის ტელევიზიის წამყვანია, სიყვარული არ ექნება. მე რა ქრისტიანობაზე უნდა ვიქადაგო? მე რა მოძღვრებაზე უნდა გასწავლო შენ, იმიტომ რომ ქრისტეს მოძღვრება დაფუძნებულია მხოლოდ მიტევებაზე, მხოლოდ სიყვარულზე. ხო, აი ეს შეიძლება ეს არ გინდათ, მე როგორ აღვიქვა ხა ეს, რადგან გირჩის, ანუ ეს მე მეც ეს დაკვირდებული აზრია, იმიტომ რომ სინოჩი მიიღეს გადაწყვეტილება და იცით თქვენ ეს. კი, მორჩა. ის ამ გადაწყვეტილებაზე რას ფიქრობ ხო? მე გეტყვით, ეს გადაწყვეტილება ცოტა გადაჭარბებული მგონია და გეტყვით რატომ? იმიტომ რომ მე მაგალითად ერთი რიგითი სასულიერო პირი, რომელიც ვცდილობ რომ ძალიან ახლოს ვიყო ახალგაზრდებთან, მითუმეტეს იმით რომ 6 შვილი მყავს და ვიცი მათი ყოველდღიურობა, ყოფითი პრობლემები, სოციალური ფონიც, ფსიქიკაც, ნიჰილიზმიც, ყველაფერიც. თუ მე სასულიერო პირი ახალგაზრდას ეკლესიაში მრისხანეს სახით დავხვდები, მე კონკრეტულად არავიზიარ საუბრობ, მამა პეტრე მრისხანეს სახით დავხვდები, სასულიერო პირი, რომელიც აბსოლუტურ ნიჰილიზმშია, რომელსაც თვითმკვლელობის გადაწყვეტილება მიღებული აქვს, უბრალოდ ნაბიჯერ არ დგამს, იმიტომ რომ რაღაცას ეპოტინება იქნება გადარჩეს, ამ დროს ის აქ ეკლესიაში პეტრეს გამო თუ ვერ შემოვიდა, მიდის და იძულებული ხდება ვიღაცას თავი შეაფაროს. და ამ შემთხვევაში შეიძლება ეს გირჩი იყოს პირობითად, რომელიც შეიძლება ჩემთვის იდეურად მიუღებელი იყოს. მაშინ კითხვა ლოგიკური და ამ კითხვას ლეგიტიმური უფლება აქვს, ჩემს თავთან უნდა დავსვა. მე თუ ვაზრობ, მე თუ გონება გამაჩნია. ესე იგი ამ შემთხვევაში გირჩი კი არ გამოდის ქრისტეს მტერი. მე გამოვდივარ, იმიტომ რომ ის ადამიანი ჯერ ჩემთან მოვიდა, ჩემთან იპოვა, უნდოდა ეპოვა თავშესაფარი და მე გავაგდე და ჩემთან მან სიყვარული რომ ვერ იპოვნა, წავიდა და გირჩი ეფარა თავი. და როდესაც როგორ გესმით, აი ეს გირჩი ეფარა თავი რას ნიშნავს? ანუ ეს ხო არის, მე მგონია თქვენი ცით ხარასას ვიტყვი, მაგრამ ვიტყვი მაინც. ანუ აქ საუბარი არის სამხედრო სავალდებულო სამსახურისგან თავის სამსახურებაზე. ბევრ ამაზე. თუნდაც ამ მარიხუანას ლეგალიზებასთან დაკავშირებით. გირჩის მე ამ შემთხვევაში მაქვს საუბარი, როდესაც საუბარი იყო. მაშინ მე მაინტერესებს სასულიერო პირი. კითხვა იქით მინდა დაგესვათ ნიკა. რატომ უნდა ჰქონდეს გირჩს ამის ოპერატესობა, რომ ახალგაზრდები იხსნას სამხედრო ვალდებულებისაგან და იგივე ვალდებულებით ეკლესიის მრევლი რატომ არ უნდა სარგებლობდეს? აქვს ეკლესია ეს პირიქით მეტოთ ახლავე. ეგ ვალდე ეგ უპირატესობა სინამდვილეში აქვს მართლმადიდებელ ეკლესიას. რაში გამოიხატება? მეტოთ სასულიერო პირები ჯარში არ მინდიან. სასულიერო პირებს არ გულისხმობ. 20-25-26 წლის ახალგაზრდები. არა, мама, ნახეთ. სასულიერო აქ ჩვენ საუბარი იყო, გირჩმა გააკეთა ეკლესია. და ადამიანები რომ არ წასულიყვნენ ჯარში, კანონში იყო ჩავიხედეთ, ჩაიხედეს ხალხო და აღმოაჩინეს რომ სასულიერო პირები არ მიდიან ჯარში. ჩვენ აქამდე გირჩს ჰქონდა მილიონი ვერსია, მილიონი შეთავაზება სახელმწიფოსთან რომ გავაუქმოთ სამხედრო სავალდებულო სამსახური. დათვლილი იყო ეკონომიკურად უკეთესია, უსაფრთხოების მხრივ უკეთესია, ყველანაირად უკეთესია. და ეს არის ადამიანების მონობა და თავისუფლების ადამიანის როცა მისი ნებისაგან დამოუკიდებლად იძულებით ერთ წელი თუ წეწნახივ დათმ თავისუფლებ ეს არ მოსულ არ არის სწორი. ხო, ჩვენ თავისუფლების უკვე ყველაზე მეტა. თავისუფლება ის, რასაც რადგან შეიძლება თავისუფლებაა, თუ ჩვენს ქვეყანას უჭერს, რომ ჩვენი ღირსეულად დაკეთეთ ჩვენი ქვეყანა. ნახეთ, ეს ხო თავისუფლების გამოხატულებაა. ნახეთ, სავალდებულოზე თორე. თუ ეს სავალდებულო ჯარის გაუქმება ავტომატურად ნიშნავს რას, რომ შეიქმნას საკონტრასტო ჯარი, რომელიც ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, ბევრად უფრო ესე ძლიერია, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა ადამიანს, რომელიც ახალგაზრდაა, შეიძლება დავი ერთი ქულა დააკდა უნივერსიტეტში, დაუშვა და ვერ ჩააბარა. ამის გამო შენ მოკიდო ხელი და ჯარში წაიყვნა ვიშკაზე დააყენო, შლაგბაუმი ააწევნო და დააწევნო, ეს არ არის თავისუფლება, მე ეს არ მესმის. როცა ნებისაგან დამოუკიდებლად ამ ადამიანების ნება რო ყოფილიყო. ხო, არ გიფიქრიათ ნიკა, მესმის რისი თქვა, სურს უბრალოდ ჩვენ ვიცით რომ შეზღუდულები ვარ და არ მინდა რომ
გამოგვიწუროს და რაღაცა ის ჩამოვაყალიბოს ინფორმაცია სულ სამ ფაქტთან დაკავშირებით კონკრეტულად ვინაიდან შევეხეთ. იმ ადამიანსაც იმ ახალგაზრდასაც თავისუფლება არ ეზღუდება მხოლოდ იმიტომ რომ მიდის გირჩის ეგრეთ წოდებულ ეკლესიაში რომ თავი იხსნას ჯარისგან. ის ხომ იძულებული ხდება ჯარში არ წავიდეს, ძალიან ბევრი არის ყალთაბანდი პირდაპირ გეუბნებით და რა იმიტომ რომ მას თავისუფლება ეზღუდება. ვინც აიძულებს ბრალეულობა იმაზეა ვინც აიძულებს ბრალეულობა იმაზე და მას აიძულებს სახელმწიფო. ხო, მაგრამ ესეც ხო იძულება რამის უთხოვს პირადად ჩემთვის, პირდაპირ გეუბნებით. საერთოდ არ მინდა გირჩი გაწევრიანება, მაგრამ იძულებული ვარ გაწევრიანება. კი, ბატონო, ეხლა ნახეთ. გირჩი გაწევრიანება არაფერს შუაში. შევეცდები კიდევ ერთხელ მარტივად დაგისხათ, ნახეთ. გვაქვს სამხედრო სავალდებულო სამსახური, რომელიც ადამიანებს ერთ მათ სიცოცხლეს ერთ წელწადს აკლებს. არავის რა უფლება ადამიანის ნების გარეშე ყოველგვარი დიადი მიზნების და სტრატეგიული მიზნების ჩათვლით არავის და არაფერს არ აკუფლება ადამიანს მოკიდოს ხელი და მოიპაროს ადამიანი. ეხა ნახეთ, აქ არ არის საუბარი გირჩის წევრობაზე, სულაც არ არის საუბარი. ადამიანების დიდი ნაწილი, რომელსაც შეიძლება ხმას არ მოგვთვის არჩევნებს, მაგაზე მნიშვნელობა არ აქვს საერთოდ. ნახეთ, აქ საუბარი სხვა რამეზეა, რომ რადგან ჩვენ ბევრნაირად შევეცადეთ სახელმწიფოს, მიგვეწოდებინა რომ გავაუქმოთ სამხედრო სავალდებულო სამსახური. პირველ რიგში, იმიტომ რომ მონობაა და მეორე არაეფექტური თავდაცვა გვაქვს ჩვენ. ჩვენ რო არაეფექტური თავდაცვა გვაქვს, ეს ხო ჩვენ ამას ხო ვაცნობიერებთ, კაცო. თუ ვიღაცას ჯარში წასვლა უნდა პირიქით, ისეთი პირობა უნდა შეუქმნა რომ მოუნდეს და წავიდეს. საკონ ჩემ სოფელში, მამაო, ჩემ სოფელიდან ახალგაზრდები დიდი ნაწილი არის საკონტრაქტო ჯარზე. 800 ლარი აქვთ ხელფასი. შვებულება რო აქვთ ხოლმე ორი კვირის განმავლობაში მოდიან და თოხზე მუშაობენ, რომ დამატებით შემოსავალი არჩენ. შესაბამისად, საკონტრაქტო ჯარი თუ იქნება და შენ თუ ადამიანს მისცემ სახელმწიფოს გულისხმობ, ხო? თუ გადაუხდი ამ ადამიანს 4000 და 5000 ყველა წავა. ის რო თავდაცვაში დარჩებით, ეს არ ხდება. მე მეორე ეს გირჩი წევრობა არ არის, ეს არის საბუთი, ეს არის ფორმალობა, რომ აი აქ წედია რომ ეს ადამიანი არის მღვდელმსახური და არ მიდის მესმის, მაგრამ ეს ხომ თამაშია, ეს ხომ პერფორმანსია. როგორ შეიძლება ჩვენ იმის გამო რომ ჯარში ერთი წელი არ გვინდა ვიმყოთ იყოთ და ვიმსახუროთ ჩვენი ნებით, მთელი ცხოვრება მიწაზეც და იმ ქვეყანაზეც, ვინაიდან უკვე წმინდა სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება რომ ავტომატურად ირიცხებიან ისინი გირჩის წევრად და გარიცხეს ეკლესიის წევრობისაგან და უფლება არ აქვთ. ნათლობაში ჯრისერაში ა თუნდაც იმაში რომ მიგ პირდაპირ გიწერია შენ თუ გირჩის წევრი ხარ. ეგ ამიტომ არა, ეს ამ ქვეყანაში, იმ ქვეყანაში და შუაში. აი პირდაპირ გეტყვი, ამას გიხსნით. შენ თუ გირჩის წევრი ხარ, ხო, რა თქმა უნდა, ნათლობა. თუ ადამიანი არ მოინათლა, თუ ადამიანი არ მოინათლა, პირდაპირ გეუნება წმინდა წერილი. პირდაპირ გეუნება სახარება, ეკლესიის სწავლება, გამოცდილება და ამის მაგალითი ქრისტემ მოგცა. ქრისტეს რა შეჭირდებოდა ნათლობა? მაგალითი ადამიანებს მისცა. თუ ძალიან ბევრი დედასახლში ხდება, მამა, თქვენ ფიქრობთ რომ კი, კატაკმეველი და მეરે ინათლება. კი ბატონო, თქვენ ფიქრობთ რომ ადამიანები რომლებიც ქრისტიანები ვერ არიან, სამთხეში ვერ მოხვდებია? ა მე ვფიქრობ რომ ყველა ადამიანი შინაგანი რჯულით განისჭება. ანუ თლად რიტუალ დამოკიდებული მიდგომა არ, კი ბატონო. გასაგებია. შინაგანი რჯულით განისჭება, მაგრამ ქრისტეს ეკლესიის წევრი რო ვიყოთ, ამისთვის ქრისტე გასწავლეს და დიდი ხუჩაბათი ამისთვის დააწესა, მიიღე და სჭამე სიარს ხორცი ჩემი, ისეთებაცოთ. თუ ქრისტეს ხორცს აღეზიარებს. ეს ფორმალობაა, მამა. თქვენ წეგან ხო საუბრობდით, რაღაც გეტყვით. თქვენ ხო წეგან საუბრობდით შინაგან თავისუფლებაზე. კი ბატონო. მაგრამ ეს ფორმალობა ქრისტე წმინდა სინოდმა შემიზღუდა. ხვდებით რას გინდა გითხება წმინდა სინოდს, მამა, როცა ღმერთი მაძებს თავისუფლებას. გავიგე, მაგრამ მაშინ გეტყვი, როდესაც შენ გაქვს ეს საბუთი და ამ საბუთის მიხედვით შენ ერის კაცი ხარ, სასულიერო პირი. კი ბატონო. ცოტა მესასაცილოება, ოღანდრო ამის გამო ამბავიატეხილი ეკლესიაში. პირდაპირ გეუბნებით. და როდესაც ამ საბუთის გამო შენ უკვე სინოდის დადგენილებით უფლება არ გაქვს იყო ეკლესიის წევრი და მეტიც იმარხულო და ეზიარო, უკვე ნიშნავს იმას, რომ ავტომატურად შენ უნდა ადგე და წახვიდე ეკლესიიდან. მაშინ შენ პიროვნულ თავისუფლებას,
თუ უფრო დიდ უპირატესობას ანიჭებ ინდივიდი, არ უნდა კონდეს იმის პრეტენზია, რომ ეკლესიის გადასახედით და სინოდის გადასახედით ორთა უფალთა მონება შეძლო. არ ნახეთ. ეკლესიის ამბავია ეს, მე არ ეს აბსოლუტური უფლება აქვს ეკლესიას, იქიდან გამომდინარე ეს არის კერძო ინსტიტუცია, აბსოლუტური უფლება აქვს, უფრო კერძო იქნებოდა 25 მილიონს რო არიღებდეს, მაგრამ მაინც აბსოლუტური უფლება აქვს ეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ხო ამაზე არ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ რამდენად არის კონკრეტულ მაგალითებზე გეუბნები ნიკა, რამდენად არის ქრისტიანული მორა, ვინც უხთ ან როგორ შეიძლება ადამიანი შეწუხდეს, როგორ არა, აი რიცხვი ხდება კონკრეტულად, როდესაც სინოდ მას გადაწყვეტილება მიიღო, უკვე ახალგაზრდა წუხტი мамо მაგაზე მე ეს რა მომისმინე მე მე შევწუხტი ძალიან ბევრი ნახეთ ძალიან ბევრი ავტომატურად ძალიან ბევრი ფაქტობრივად დაერიცხა ეკლესიიდან არა კერჩის ევროპიდან იმიტომ რომ ეკლესია ვერ დათმეს და არც უნდა დაეთმოთ იმიტომ რომ თუ პირდაპირ უთხრეს დადგენილება მოგწონს არ მოგწონს სწორია არასწორია ჩვენ ხო ამაზე საუბრობთ სწორია თუ არა თორე ხო მე მესმის მე ვთვლი რომ არასწორია პირდაპირ გეუბნები კი ბატონო მადლობა ამის თქმა მინდოდა მე იმიტომ რომ ეს არ არის არანაირი ვალდებულება მაშინ როდესაც ნახეთ აქერი ერთ საინტერესო ფენომენია მაშინ როდესაც საპატრიარქო ახალგაზრდებზე ზრუნვისა და მათი ქვეყანაზე ზრუნვის მოტივი კი არ უნდა გაერიცხა ეკლესიიდან უფრო მეტი ახსნა განმარტება უნდა გაეკეთებინა ახალგაზრდებზე და უფრო ნახეთ მეორე ამბავია მეორე ამბავია ამ ადამიანებისთვის როგორც მინიმუმ თუ შენ თუ საპატრიარქოს მართლა გული შეტკივა ახალგაზრდებზე მართლა გული შეტკივა ქვეყნის მომავალზე დეზერტირები არ უნდა უძახო ამ ადამიანებს ეს ერთი იმიტომ რომ მათ თავისუფალი ნების რო აღარაფერი თვათ ქრისტიანობაზე მაგას ვამბობ იქ ვარ მეც არ მომწონს ეს გადაწყვეტილება თქო და კითხარ კი მესმის მაგრამ მეორე ამბავი აქვს როდესაც ამის პარალელურად შენს ქვეყანაში ხდება მდგომარეობა როდესაც 24 საათში გერმანიაში დასასრულად 100,000 ადამიანი რეგისტრირდება ახალგაზრდა შრომის უდარით გაქცევას არის და როდესაც ეს უფრო დიდი ტრაგედიაა როდესაც შენ ფუფუნებაში ცხოვრობ ამ ხალხის ხარჯზე მოდი ცოტა გაახილეთ, არა მგონია იცით რა, ჩვენ შეიძლება ჩვენ შეგვიძლია მრევლი ვიღაცემა შეიძლება მრევლის ნაწილი მოატყუო, მაგრამ სინდის ხო ვერ მოატყუებ არა. ხა, ღმერთს ვერ მოატყუებ. კი ბატონო. მე ხო არ ვამბობ რომ პრობლემები არ არის. მე ესეც პრობლემა მგონია, როცა სინოდმა ეს გადაწყვეტილება მიიღო და ამით ახალგაზრდებს ეკლესიის კარები მიუხურა. კი ბატონო. პირდაპირ გეუბნებით და ვაფიქსირებ და ამ დაფიქსირების მე არ მეშინია. მე ღმერთი სამართლიანობის უფრო მეშინია ვიდრე სუბიექტური ადამიანი. როგორ შეიძლება თუ ადამიანი შეცდომაშია, შეყვანილი და თუ ის ადამიანი იღუპება, კიდევ კარი უნდა მივუხურო? პირიქით, უფრო მეტი კომუნიკაცია, უფრო მეტი გახსნილობა, უფრო მეტი უშუალო საუბრებია საჭიროებისას. თქვენ მას მიჩნევთ თუ ეს შეცდომაა? რაც გადაწყვეტილება არის მიღებული. აი ესო ადამიანებს თავისუფლების შენარჩუნების გამო და ფორმალურად ერთ ქაღალდზე აქვს საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ორივე მხარე ცდება. მარტო საპატრიარქო არა, გერჩის მხარეც ცდება, იმიტომ რომ იმაში რომ ამ რაღაცა ისე მიეცა ეს საბუთები ეკლესია რა შურაში. მომო, კანონდებლობაში ყველა გზა მოვნახეთ. წერია რომ ნიშნავს ეკლესია, რას ნიშნავს ამას? ფორმალობა მომო, თქვენ ხო გესმით? ამას ხო შინაარსი არის, ეს არის ფორმალობა, ნახეთ. ხო და ეს ცოტა სწორად გამიგე რა, ცოტა როგორი მომენტია, იცი? უსიამოვნო, არა, ცოტა სარკაზმი, ცოტა დაცინვის მომენტი. უსიამოვნო ეს არ არის სწორი ფორმა. თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ის მხარე ცდება, რომელსაც მე მივეკუთვნები, მინდა არ მინდა, მაშინ იმაზეც უნდა ვისაუბროთ, რომ მეორე მხარე ცდება, ვინაიდან მეორე მხარე როგორ შეიძლება მეორე მხარე როგორ შეიძლება ფიქრობდეს, როგორ შეიძლება ცდებოდეს მაშინ, როდესაც უამრავი ყველა ვერსია, ყველა საშუალება იქნა გამოყენებული, რომ ადამიანებისთვის შეგვენარჩუნებინა თავისუფლება. როდესაც არანაირი საბუთი აღარ დარჩა, არც კანონპროექტმა გაჭრა არაფერმა და ჩაიხედეთ, ანუ რო ჩაიხედოთ იმაში რა ქვია, კანონპროექტისა კანონდებლობაში წერია სასულიერო პირებს, სასულიერო პირები არ მიდიან ჯარში. კარგი, მაშინ ან გააუქმეთ ეს სავალდებულო სამხედრო სამსახურთორე. თუ რაღაცას ცოდოა ეს ხალხი. როგორ ფიქრობთ ნიკა, ქრისტეს გარეშე ადამიანი სადაც არ უნდა გაწევრიანდეს, თავისუფლებას მოიპოვებს? ვერ მოიპოვებს. ის მონა. გნებავთ რომელიმე რელიგია არ გულისხმობ მხოლოდ გირჩს. ანუ არაქრისტიანები მონები არიან თქვენი აზრით, მაგრამ არაქრისტიანებს არ გულისხმობ. ტერტულიანი ამბობს. წარმართი ფილოსოფოსი, ნებისმიერი ადამიანის სული დასაბამიდან არის ქრისტიანული. აჰა.
თუ ჩვენ შინაგან ქრისტიანობას გულისხმობ ადმინისტრაციულ ქრისტიანობას არა, სწორად გაიგეთ. კი, კი. არ ვარ ფანატიკოსი და შეიძლება ადამიანებმა დაუშვათ და წარმოვიდგინოთ სადღაც ნეპალის ჯუნგლებში ცხოვრობ და ქრისტიანობაზე არაფერი მენია. არც კი იცის. შინაგანი რჯულიდან ისჯება. მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს იმას, რომ ქრისტემდე მოღვაწე ქართველი მეფე ფარნავაზი ჯოჯოხეთში წავიდა მხოლოდ იმიტომ, რომ ქრისტიანობას არ იცნობდა. ცხადია. ვერავინ ვერ დამარწმუნებს ამას. თუნდაც იმას ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ ვინმე პოეტი ან მწერალი გენიოსი მიხეილ ჯავახიშვილი ავიღოთ თუ გნებავთ გრიგოლი, პირობითად ამბობ, არა მნიშვნელობა. იმიტომ რომ ის დაოთხილი ყოველდღე არ დადიოდა ეკლესიაში, ამის გამო ის წავიდა ჯოჯოხეთში და ამით ქრისტე მიწია შური მათზე. გამორიცხულია, ქრისტე ჩემთვის არ არის მოწალადე. ქრისტე ჩემთვის არ არის შურის მაძიებელი და სწორედ ამიტომაც მიყვარს ის და სწორედ ამიტომ ვცდილობ მივემსგავსო მას. კი ბატონო. მაშინ მე მგონი რაღაცაზე შევთანხმდით, ესე მგონია საბოლოოდ, იმიტომ რომ მე ესე ვფიქრობ, რომ თქვენ არ გონიათ ისე, არ ფიქრობთ ისე, არ წამთ ისე, რომ ადამიანი აპრიორი ფორმალური საბუთი ქრისტეს არაფერი არ არის, ქაღალდზე რაწერი არაფერი არ არის. მაშინ მაგალითსაც გეტყვი. ეს შინაგანი სათქვენოთ. კი, შინაგანად მამაო, ნახეთ, შინაგანად მე თუ წამს, მე თუ ქრისტიანი ვარ, ხელში რა მექნება? ეს თუ აქ პოლიტიკური თამაში არ არის და ინტერესი არ არის ვიღაცაზე. მაშინ მეცაც გეტყვი. მეცაც გეტყვი. აი, უფრო მეტი ობიექტურობისათვის. შეიძლება ვიღაცა საერთოდ არ კონდეს ეს ქაღალდი, რომელსაც აქვს გირჩის ხელმძღვანელის ხელმოწერა, რომ თავი დაიხსნა სამხედრო ვალდებულებისაგან პირობითად. მაგრამ საერთოდ არ ნიშნავს იმას, ვინც ეკლესიის წიაღში ის ქრისტესთან არის. ხადია. იმიტომ რომ ვინც ეკლესიაში დადის, არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ქრისტესთან არის. ამიტომ ეს საბუთი არ არის აპრიორი და პრობლემა ამ საბუთში არ არის. პრობლემა აზროვნებაშია, პრობლემა მენტალობაშია. ეს უშლის ქაღალდის ხონა, ქაღალდის ხონა ქონა ხელს არ უშლის. კი, ამაზე თანხმობ. მაგრამ კიდე გიმეორებ, ჩვენ აქ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ როდესაც ეკლესიის უმაღლესმა იერარქიამა და კანონმდებლობამ პირობითად რო ვთქვათ, მიიღო გადაწყვეტილება, ვისაც ეს საბუთი აქვს, ის ავტომატურად აღარ ერიცხება ეკლესიის წევრად, უკვე პრობლემა არის მე. ცხადია. მე ამაზებიან ადამიანები ამას. ამაზე საუბრობ და ჩვენ თუ უფრო სიღრმეებში წავალთ და დასვამ კითხვას, სწორი გონია, გიპასუხეთ და კიდე ვიმეორებ, უფრო მკაფიო და ყოველთვის გასაგებად. არც ის არის სწორი, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული და არც ის არის სწორი, რომ გირჩმა ახალგაზრდების ვითომ თავისუფლების შენარჩუნების ხაზზე იმ საბუთის უკან რაღაც ეკლესია გამოიგონა და ეკლესიის მამება და შერაცხა ახალგაზრდები. მოიცა, მამო, ერთად ნახეთ. სხვა ალტერნატივა რა შეიძლება და რა ყოფილიყო? მე მგონია რომ მე ისე მწამს ყოველ შემთხვევაში, რომ ქრისტე ღმერთი ამ საბუთის ქონი ადამიანებს არ განს თუნეს განსჯის შინაგანის ნეობით და შინაგანის იმ კანტორაში იქნებიან სანაპიროზე ჩემი აზრით, მაგრამ აი ახლა ნახეთ. როდესაც თქვენ თქვით, რომ თავისუფლებას ნიშნავს ქრისტიანობა. კი ბატონო, მე თქვენ გეთახმები და ისიც ვთქვი, რომ ქრისტიანობა არის, ქრისტე არის თავისუფალი ადამიანების ღმერთი და არა მონები. სიმბოლოა ჩემთვის ქრისტე თავისუფლების. კი ბატონო, როდესაც შენ ხედავ, რომ ადამიანს, ნახეთ, ადამიანს მოკიდებენ ხელს, არ უნდა ამას, არაფერს არ აშავებს, მიყავთ სატანს და აყენებენ ვიშკაზე, რომელსაც არანაირი კავშირი არ აქვს. ეხა შაგბაუმი აწეი და წეი, რა კავშირი აქვს თავდაცვასთან? ადამიანმა შეიძლება 5 ჯერ გაისროლოს, 5 ტყვია გაისროლოს, მარტო გესმით რა შეასრულებს? რამე რომ მოხდეს, ეს ადამიანები უნდა გაუშვალ მერე იმაში, რა ქვია, ომის ხაზზე და მსხვერპლი გეკოლება, სხვა თუ არაფერი. როდესაც ეს ადამიანს მთელ თავის ცხოვრება შეიძლება ერთმა წელმა გადაწყვიტოს. ხო, აქ პრობლემა რაშია? კანონმდებლობაშია, მამა. მორჩა და არა ეკლესიაში. ხო, მაგრამ გირჩის ბრალეულობა რა არის? გირჩის ბრალეულობა არის ის, რომ ისარგებლა მდგომარეობით, ახალგაზრდები გადაიდენ და ცოტა წარმოდგენა მექნება, ნიკა, ისეთი, რომ ახალგაზრდების გული გირჩმა ამით მოიგო შემდგომში. რაშუაში ახალგაზრდების, რაშუაში ახალგაზრდები, მამა, თავისუფლება რა, ეხა მაშინ კითხვა. რატომ იმ ერთი წუთით იმ გადაწყვეტილების შემდეგ, რაც მიიღო წმინდა სინოდმა? კი ბატონო. რატომ მოხდა ავტომატურად ისე, რომ ახალგაზრდობის ძალიან დიდმა ნაწილმა დატოვა გირჩის გვერდები და დაუბრუნდა ეკლესიას?
დაუბრუნდა ეკლესიას, მე არ ვიცი მომეს რა ნიშნავს ისიც. ხო, ანუ ეკლესიის წევრი გახდა ისევ და დატოვა თან ხელმოწერილი დოკუმენტი ისე რომ მე არ მინდა გირჩის თქვა ეკლესიის წევრი ვიყო. ეს კეთილნება, ეს უხერხულ მდგომარეობაში როარ ჩაეყენებინათ ადამიანები გირჩს. ვინ ადამიანები ვის ეს საბუთი ქონდა გირჩმა მიუხედავად იმისა რომ ეს რელიგიური ორგანიზაცია ხა მეორე გირჩის მეზმის ხო მაგრამ ნიშნობა ხო სიმათი სიმათლია. იქ გირჩმა გააკეთეს რომ აი თქვენ შეგიძლიათ ხელი მოაწოდოთ ახლა უხერხულ მდგომარეობაში როარ ჩაეყენებინათ ადამიანები. არა უხერხულობის გამო მე თუ არ ვეთანხმები ამას ხელს არ მოვაწერ საქმე იმაში მდგომარეობდა რომ პროცენტულად ახალგაზრდების დიდი ნაწილი ეკლესიის გადაწყვეტილებას დაეთანხმა და ეს პროცენტები როგორ ამოვა? იქო ადმინისტრირდება ადამიანების რაოდენობა. ირადა ჩემთან უამრავი ადამიანი მოვიდა. სხვა მგზავრებთან კიდევ უფრო მეტი მივიდა. კი ბატონო, იქო ადმინისტრირდება და დიდმა ნაწილმა თან ზოგიერთ ნაწილს შეიძლება უკვე 27 წლის მერე შეიძლება გავიდეს ადამიანი. სხვა რამეს ვამბობ, მე ვამბობ 20-დან თუ 18-დან 27-მდე. ეს ნელა წავდი დასასრულისკენ და ესე ორ კითხვას დავსვამ. პირველი კითხვა იქნება ის, აი თქვენ როგორ ფიქრობთ? პრობლემა თუ არა, როდესაც ეს არის ექსპლუატაცია ადამიანების. ადამიანებს თავისი ნებისაგან დამოუკიდებლად რაიმე დიადმიზანიც არ უნდა იყოს ამონები. პრობლემა ხო არის ეს? ძალიან დიდი პრობლემა ადამიანების დამონება. კი ბატონო, მაგრამ ყველა ასპექტით. მეორე კითხვა. რა თუ არ არის ამის ალტერნატივა, გარდა ამის არანაირი ალტერნატივა არ არსებობდა. რა უნდა გააკეთო მაშინ? ანუ სახელმწიფო გეუბნება რომ არა. იმიტომ რომ სახელმწიფო ფულს ზოგავს ამას. მაშინ კითხავ ნიკა, თუ იმ ახალგაზრდებისთვის თუნდაც იმ საპატრიარქოს გადაწყვეტილების შემდეგ რომ იღის გადაწყვეტილება ავტომატურად ირიცხებიან ეკლესიიდან, თუ ვინმეს აქვს ხელმოწერილი დოკუმენტი გირჩთან გაფორმებული. თუ იმ ახალგაზრდებისთვის ქრისტე უკვე ადმინისტრაციული ეკლესიის შეხედულებიდან გამომდინარე არისო აპრიორი და ავტორიტეტი, მაშინ ისინი ვიშვიშს ხომ არ დაიწყებდნენ, ხომ არ შეწუხდებოდნენ და კონკრეტულ სასულიერო პირებთან კონსულტაციებს ხომ არ გაივლიდნენ, როგორ დააღწიონ თავი გირჩის წევრობას? როგორ დააღწიონ თავი გირჩის წევრობას? ერთ ხელმოწერა უნდა სხვა არაფერი პრობლემა არა. არა, სამაგიეროდ იქ არის პრობლემა. ცა. იქ არის პრობლემა, კიმო. იქ ეკლესიაში ხო და ეგ ხო პრობლემა? ანუ ეგ საპატრიარქოსთან წამოვიდეს მე როდესაც ვეკითხები შენ რომ აქ მაგალითად კითხვა დაუსვი ერთს არ გინდა რომ იქაური თქვა წევრი იყო და საბოცხელს აწერ და ბრუნდები უკან შენ ამ ყველაფერს რის გამო აკეთებ? ა რისი გეშინია თქვა ოჯახის წევრ ზოგს მაგალითად იმიტომ მქონდა ეს გადაწყვეტილება მიღებული ოჯახის წევრების ეშინოდა პირდაპირ გეუბნებით რისი გეშინია ანუ რისი დაკარგვის გეშინია თქვათ ღმერთის დაკარგვის, ოჯახის წევრების დაკარგვის, ეკლესიის იმის გამო რომ იქ ვერ დადგები და ჯვარს ვერ დაიწერ, ნათლობას ვერ ჩაატარებ, ნათლიად ვერ დაუდგები, მეჯვარედ ვერ დაუდგები. ბევრი იყო ისეთი დარდაგიმალავ რო ამ ადმინისტრაციულ ეკლესიის რიტუალების თანამონაწილე რო ვერ გახდებოდა, იმიტომ დატოვა გერჩის რიგები. იმიტომ რომ იქ ვიღაცას პოზრებები უნდა ფოტოები გადაიღო შრისერაზე და ნათლობაზე. ეს თალკე პრობლემაა კიდევ. ამ შემთხვევაში მე მაქვს პასუხი. და ეს პასუხი კითხვაც არის ამავდროულად. თუ კი ამ ყველაფერს ამის გამო აკეთებ, რა მნიშვნელობა აქვს ეკლესიის წევრი ხარ თუ გერჩის წევრი? თუ კი აპრიორი ქრისტე არ არის. ხვდებით რას გეუბნები? აქ ამ ადამიანებს უთხრეს მამაო, ნახეთ, უთხრეს. შეაშინეს და მოატყვეს. უთხრეს. თქვენ თუ აი ეს გიჭირათ ფურცელი. თქვენ ქრისტიანები არ ხართ. ხო. აი ეს უთხრეს ამ ადამიანებს და შეაშინეს, რადგან მე შემთხვევით არ დამისვას მამაო, ის კითხო რომელზედაც თქვენ იმპასუხეთ, რომ არ მაინტერესებს საპატრიარქოში როგორ ფიქრობენო. მე მაინტერესებს. რატომ მაინტერესებს? ისიც აი ამიტომ მაინტერესებს. საპატრიარქოში რომ სწორად ფიქრობენ, ამას არ გააკეთებდნენ. არ უნდა გააკეთებინათ, მეც გეთქვი. ხო, მაგრამ ამ რეგა პრობლემა. კიდევ მეორე. ხო, არ გონია რომ ზურგს უკან ლაპარაკო, მაგერ პირდაპირ ეთერში საუბრობ. ყოველთვის ვიტყვი, რომ დღეს ჩვენ არ გვყავს ეკლესიას არ ყავს ახალ გაზრდები დასაკარგი რომ ეკლესიის ზიარების გარეშე დატოვო ახალგაზრდა, იმიტომ რომ ფარატინა თეთრი ქაღალდი უჭერავს გირჩის მიერ ხელმოწერილი. არ არის ეს ნორმალური და ჯანსაღი მდგომარეობა. პირდაპირ ვამბობ. მადლობა. კი ბატონო, ნელ-ნელა წავიდეთ დასასრულისკენ.
კარგი გაფასება გამოვიდა საბოლოოდ, იმიტომ რომ მართლა ის კითხები ალბათ თქვენ მხრიდან დაისვა, რაც იდეაში ბევრ ადამიანს შეიძლება და რომ აწუხებდეს და მე მგონი რომ რაღაცნაირად მეტნაკლებად გავარკვიეთ ახლა რაღაცები და მოდი მე მინდა ნენელა დასასრულისკენ წავიდე და ჩემ ფორმატი ამას ითვალისწინებს, სადაზერო დავლიო. მე და სადაზერო დავლიო თავისუფლების სადაზერო დავლიო, ქრისტიანული და ქრისტიანობის სადაზერო დავლიო. მიეთქვამს და გავიმეორებ, რომ იმ თავისუფლებას გაუმარჯოს და იმ ქრისტიანობას გავ იმ ქრისტიანს გაუმარჯოს, რომელსაც არ აშინებს ქრისტიანობის მთავარი ღირებულება, რაც არის, რომ ეს არის თავისუფლება. თავისუფლება მნიშვნელოვანი შეიძლება შეგეშალოს, შეიძლება შეგეშალოს, შეიძლება ცოდვაში ჩავარდე, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ შესაძლებლობა გეცლება, რომ ისწავლო, გაიმარჯვო, წამოდგე და როგორც თქვენ თვითონ ამის წინამავები ამის მაგალითს გვაცნობენ სულ. ბოლო-ბოლო წმინდანი გახდა მარია მეგუპტელი, წმინდანი გახდა მარია მაგდალინელი, რომლებიც სოდავდნენ, მაგრამ საბოლოოდ უარი თქვეს თავიან შეცდომებზე და ქრისტეს გვერდით დადგნენ. ეს არის საკუთარ თავზე მაღლა დგომა და ნამდვილი თავისუფლების მიღება. კი ბატონო, აი ამას გაუმარჯოს და გაუმარჯოს ყველაფერ იმას, რაც დის თავისუფლებას. ამინ. თავისუფლება არის მათ შორის ის ფუნდამენტი, რომელზედაც შეიძლება დაშენდეს ყველა მთელი კაცობრიობა. კი ბატონო, გაუმარჯოს. მადლობთ. მე საღებავს გარეშე ვიტყვი დღეს დიდი ოთხშაბათია და ამის მიუხედავად მე მოვედი თქვენთან, იმიტომ რომ ამის გამო ძალიან ბევრმა ფანატიკურმა ფთამდა ჩემი ძალიან დიდი მტკივნეული საკითხი, რაც არის შეიძლება იწურება ეთერი, მაგრამ მაინც მინდა ბოლოსკენ თქვა, როდესაც ფანატიკოსი ფთა, მე კონკრეტულად განმეკითხავს იმის გამო, რომ ის არ უნდა მივიდეს გირჩთან და არ მისცეს ინტერვიუ, პირობითად ვამბობ, იმიტომ რომ მათ ისე ესმით და სწამთ. არც ლიბერალები მინდობენ, რომ არც მათ მოსწონთ ჩემი ამგვარი თავისუფალი აზროვნება. თუ ის ფანატიკოსია და იმიტომ არ მოსწონს მესმის, მაშინ ლიბერალობ თავს რა სჭირს და გეტყვით რა სჭირს. მე მაგ პასუხი, ფსევდო ლიბერალები, ფსევდო ინტელექტუალები, ფსევდო თავისუფლები არიან. კი ბატონო. თორემ ქრისტეც დღევანდელ ეპოქაში რომ ყოფილიყო, დარწმუნებული ვარ, აქ დაგიჯდებოდათ და აქიდან აუცილებლად ისაუბრებდა, ბექობზე ავიდოდა, იქიდან ისაუბრებდა, ნებისმიერ საშუალებას გამოიყენებდა თავისი მართლმადიდებლობა, რომ ექადაგა და ამის კლასიკური ნიმუშია ისევ მოციქულები, როდესაც ქრისტე ეუბნება მათ წარვედით და მოიმოწაფენით. როგორ უნდა წახვიდე და მოიმოწაფო, თუ არ ისაუბრე, თუ ხალხს არ შეხვდი? მაგალითად დღეს, როდესაც ასე ძალიან თავისუფლები ვართ ბჭყალებში და ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს აზროვნებაში და მენტალობაში, ქრისტეს ისევე გრეწოდებული ქრისტიანები ჩაქოლავდნენ და მოციქულებსაც ზედმიახლოვდნენ. გეთახოთ აბსოლუტურად, ჩვენ არა ვართ თავისუფლები ეს მომენტი. ამიტომ მე ვისურვებდი სადღეგრძელოს და ჭიქის გარეშე ზუსტად ისეთივე თავისუფლება გვეგრძნოს და გვეგრძნოს, რასაც ქრისტეს სახარებაში გვასწავლეს. კი ბატონო, მადლობა. გავლევ. მე მგონი რომ მაინც არა ვარ თავისუფლები. ბუტაფორია ის თავისუფლება აუცილებლად. მე ამაში გეთანხმებით. თავისუფლება ძალიან შორს არის და ხელოვნურად შექმნილი თავისუფლება კი საერთოდ არ არის არც თავისუფლებასთან კავშირში და მით უმეტეს არც ქრისტიანობასთან. მადლობა. სასიამოვნო იყო თქვენი სტუმრობა, თქვენთან საუბარი. იმედი მაქვს რომ то თქვენებაც იქნება მოხალთ ხომ და კიდევ ისაუბრებ. და არა მხოლოდ აქ, მე ზურასაც ვუთხარი, რომელიც მყავდა ჩემს გადაცემაში სტუმრად, მე შემიძლია გირჩის ოფისში მივიდე და იქ შევხვდი ახალგაზრდებს და ვესაუბრო ქრისტიანულ თავისუფლებას. ძალიან კარგი. მადლობა. მადლობა მეგობრებო, რომ გვიყურეთ, შევხვდებით პარასკევს 4 საათს. დროებით.